Was da war, oder? Rat kommt, das Motion ist ein Mochtichapski Sarse, da dreht Rat kommt auf Tamashop Karix Drifts. Sanam Karix Drifts, Gadawal, Bichebo, Set Kommentar, Shem Kutaro, Mraulo Bichirat war Laparako, Rau Prokargi Knebodaura, Anuget with Maurat, Omazor Laparako, Mraulo Bichira, Imitor S, am Video, so Zerschen, Twist, I Imena Schen, Twist, Romel Zechlam, Video, so Ureb, da Romel Likes, da A Subscribe, da Ravia Kommentar, Ebsra, Mraulo Bichiro, Laparako, Bichebo, Anu Gautzel deba, Anu Kvelaze, Babschera, Visa Chem Trovida, Echireba, Vincemova, da Kawaukan, Eget Halkis to Sararitz Mao, Chemi Video, Arm Holodam Holod, Chemi Gamum Zeris Twist, Romel Zechlaziz Mao, Sotagaimeba, Mara Rauknesi Aritz Mao, Amitom Pira that Shentus Vigabs Mao videos, Dasche likes, Dasche subscribes, Ratkmaun the Shentua Halihar, Arda Ishurot Commentare, Bichavski Gide Garulos Karix Drift, Zawida. Da dres was kommt BMW M8 F82, wins hat sich das Kursaus Nummer 1. Es ist egal. Rache heba man Video es gerade auch hätte da Sakma od Monstrits oba da amitom Didi სურვილი გამიჩნდა რომ ამეწყო ეს მანქანა. Სხვათაშორის წინა ვიდეოებში ვააპირებდი ანუ ტორეტოს ჩარჯერის აწყობას ბიჭო, მაგრამ რატომღაც არასაინტერესო ჩავთვალე და გეტყვი რატომ რა. იმიტომ რომ ტორეტოს ჩარჯერი არის უბრალოდ შავი და დისკები აქვს შეცვლილი. ეგ არის რა. ანუ ისეთ სანახაობრივი არაფერი არ არის და მოდი გადავიდეთ პირდაპირ ტიუნინგზე რა. ტიუნინგ. ბაზარი არა, ბაზარი არა. სხვათაშორის Dava, ai, ratoga chuen echa, ramindo dara. Karche stok zia, kotha samos de uxit cheni, atas hutazos da chuid metikiluari, zalian kargishe de giari, ahali modeli mankainsus imdoro gurtici, ahali modeli dundru kevida, zantra keviari, netizit witra. Ezek, turbinian ze guak, otras otchmos da tormetit cheni, racing ze kusas otchmos da ruat cheni. Rva samuzdati drifts da ultimate ze shekhede mankanas 1031 tsxeni bichu tsarmogidgenia ramdenia 1031 tsxeni tona nakhvarze ragatsa sastsauli gvelodeba am videoshi ra da es bolu ar ari jer kho itsi ro bolu ar ari ekha shevdivar modifikatsiashi da ak gadavdivar engine-ize 1031 tsxeni gvak tsavida 1080 tsxeni 1100 tsxeni Atas os da chidmet is heni, bicho da echa toilets, hucha oda ram denigamo arvitsi. Atas oras samet is heni, kaya mankanas. Atas oras samet is heni, bicho arvitsi zmao am tamashik ide romel mankanas, akam den is heni, mara chemtis piroeli aero. Atas oras heni, mankanas gav drift, oda am gav test, ora. Bodishi gada uide, bodishi bodishi, ragua kehla, an bodishi iskiara, an bodira. Просто body S armeva seba როგორც ის ესე tuning armeva seba bam S momtsons bicho mara ragats ai khuligani minda ragatsa ai es minda pirta pir getqve ro ai es minda ra ese igi matkhov es ara 21-ianebi zan gaerchu ekha amas ra modi 20-ianebze davtovot Arts spoilers შეცვლას ვაპირებ, არც ბამპერების შეცვლას ვაპირებ, მომწონს ისეთი როგორიც არის. აი ფერზე კიდე ცოტა ჩალიჩი მომიწევს რა. ბიჭო 8000 დამჩა გადაობ კიდე უნდა მადრიფტავებინოთ. ა დისკები მინდა კაცო, მოდი აქა დისკები, დისკები, სტანსის დისკები გადმოუწერე სხვათაშორის გაგიკვირდებათ და ეგენი გადმოუწერე. ოპანა, რა კარგი. Ვაიმე რა კარგი არის, გადაობ და აი ეს არის ყველაზე მაგარი თემა. აი ეს ბოლციკები არის იმენა ვეში რა. Ну GDM-ის ტუნინგში გადის, მაგრამ ამასაც ძალიან უხდება რა. ესე გადავიდეთ, ჯერ შევხედოთ დისკებს თუ არა და მე ვიცი რომელი დისკებსაც დავაყენებ რა. ესენი არ მინდა, არც ეს არ მინდა. აი BBS-ებია ბიჭოე. აი BBS-ები არის ძმაო. Gawakzelot, gawakzelot. Ara, ara. Ara, isevara, ara. Ara, ara. No, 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 no. Ara. Tadari, всё, морча. Карче, вици, რომელი დისკებსაც ვაყენებ. Да მგონი შენს დამეთანხმები, რომ მაგარი დისკები არის. Ой, მე რა, კაპიჭო, დედალი დისკი რანაირ საუნა იყოს, იმენო გიждები რა.
Mangrat, meva seba zmao. Ese igi, ekha gvainteresebs chven feri. Feri ra ferze unda davsva vinili ara ma gaketebuli. Randomni unda fer chvenshi ro darchis. 85000 unda zmasvena tsvale. Tsaved ise puli movagro. Movalise. Ese igi, dabrundi movagrovet, ratkma unda suprati da gadavidet chveni M4 agerari. Ჩვენი M4 ბიჭებო, აი ხა საქმე რა არის, იცი? რა ფერზე დავსვა, ე? აი ხა შავი რა კარგი არის. რა კარგი არის. მოიცე ერთი წუთი შავი არა. შავი არა ძმაო. შავი ა მოიცე რაღაც აი ბიჭო. ერთი წუთი გადადი მატოვი არ გვინდა მეტალიკა მოდი მეტალიკს დავტოვებ ერთ წუთი რაღაცის ცდა მინდა რა მინდა მომეცი ესენი დისკები დისკები მინდა შავი იმენნოი შავი მინდა სად არის შავი გაიყოს შავი ვიყიდოთ ესენი დისკების ფერი დაამუღამე რა ღირს და ესეც გვინდა შავი. ეს შავი არა, არც ეს შავი, არც ეს შავი, აი ეს შავი გვინდა. კი ბატონო, ესენი კარგი ხარ, შუშები ჩავბუროთ ბოლომდე. ვაიმე რა კარგი არ, ბიჭო, აი ამას შეხედე. მოიცა, აი ამაზე მინდა ზოლი მინდა. სად არის ზოლი? შავი ზოლი მინდა ამაზე. იმიდე დავატირე მანქანა გამოვიდა. მოდი აქა. მანდარა აქ მოდი. მანდარა ეს გასწორდი, აი ეს გასწორდი და წავიდა. აი ეს ესე ასე აქედან იქეთ დახტე, მოიცე ერთ წუთი. არ არსებობს. მოტრიალდი აქეთ, მოტრიალდი. ნუ ურჩობ M4. M4 ურჩობს ბიჭებო. აქეთ მოდი, ასე მოდი, ასე ასე ასე, ოღონდ აი აქ არ უნდა გადახვიდე. აქეთ მოდი, არ არსებობს. აი ესე. ესე ჩვენ გვინდა შავი და მეორე ლაიერი არ გჭირდება. ოკეი, შემდეგი ახალი. ახალი. მოდი ახა. დაწახვედი, ბიჭო. ე. ხო არ გადავ კრიშაზე არ ადებს, ბიჭო, ამას. აკ კარგია კრიშა. კაი, არ გვინდა კრიშა. არ გვინდა კრიშა. ქარიგს დრიფტ გაითვალისწინეთ რა, რა არის ძმაო ესე. ოკეი, გავადიდოთ. ნახე, იმენა ბიჭო, სახურავზე არ გადადის, ე. ეხა ეს მე რანაირად დავამთხვიო აქ. ცოტა გადი, არა მაქამდეც არ გახვიდე ეხა. მოდი ეხა, არ არსებობს. გადი ესე. ბიჭო. აი ესე. შავი. არა რა არის ესა, შავი. შავი. ვაიმენა, ბიჭო, აი რა გინდა გეხვეწები ეხლა? ეხლა უცებ ჩავსკისაც მივაწერა აქ, შენ აჩქარებულად ნახავ, მე მივაწერ ძმო. Cause I feel so alive. I don't know their names, but they all wanna ride. All this energy around me, I feel so alive. This must be the vibe. This must be the vibe. This must be the vibe. Cause I feel so alive. Speakers popping like soda, make them turn up and over. I'm the slickest in hair, that's why she kissing the cobra. And I feel so alive. All these girls going wild, and it's all in my jungle. I see they all feel the vibe. So bring your girl. You can bring your girl. This way, please. Only bring your girl. It's a daycare, I swear to God. You can bring your girl. ესეც ესე ძმაო, აი ესეც ჩაპსკი, ჩაპსკის გაწონინგებულია, რა თქმა უნდა. და აი ესეთი M4 ყვავს დღეს. საკმაოდ მუქი, საკმაოდ შავი და საკმაოდ ძერსკი. აი წარმოდგენაც კი არ მინდა, აი ამ მანქანას გზაზე რა შეუძლია რა. ამიტომ სანამ წარმოვიდგენთ, წამოდი და ვნახოთ რა შეუძლია თვითონ ამ მანქანას
Ну, რა თქმა უნდა, ონლაინში შევარდეთ. ბევრი ხალხი არ გჭირდება ძმაო. Და მოდი აი აქ შევარდეთ, აბა ვნახოთ როგორი არის. ფოთაშორს ახლა აპდეიტში გაჩვენებ, ანუ რა ცვლილებები შეიტანეს გლუშაკის ვარიანტში. გლუშაკს უყურე. მაგარი თემა არის ძმაო ძალიან რა. ესე ჩვენი M4. Საკმაოდ მუქი შავი საღოლ ჩაფსკი. რა დღეში არის ბიჭო, ამას ოყორი, ამის დაჭერა არ გინახო, არ ღადაო ბიჭო. 1300 ცხენი არის ამ პირდაპირ მესამი და როიწეს დაამოღავე. ვაიმე ირდაპირ მესამესი ჩქარდა, პირველი მეორე ძმას არ ჭირდება. აი ესეთი გზა არ უნდა, აი ამას უნდა როგორი გზა, იცი რომ ყველა ცხენი რო გამოუშვას აბსოლუტურად, აი ყველა, აი საკუთარი საცხენეთი მყავს ბიჭო. აი ამ იმისთვის ძალიან ცოტა არის ბიჭო, აი გინდა რომ სიჩქარი წახვიდე, მაგრამ გინდა რომ კაი დრიფტიც გამოგივიდეს რა. არ არსებობს რა, კარგი რა, ჩემი M4 ბიჭო. ჩემი საკუთარი M4 ბიჭო. აი ხა ქვევი ჩავალ და აიქ რაღაცებს დონატს გავაკეთებ, რაღაცებს გავაკეთებ რა, იმიტომ რომ ძალიან ცოტა არის ბიჭო ამის. ნახე მეორე რა დღეში არის, გეხოწები? მოდით აქა რომლები ხართ ე? რა ხმა, გეხოწები ერთ წუთს? არ ვიცი რა არის, მაგრამ მაგას წავიჭერ, მაინც ამე ჩავიდე იქამდე. ბიჭო, აი ვერიყენებ, ბოლომდე ვერიყენებ სიმენა თავის იმას, რა ქვია, რესურს რა, იმიტომ რომ აი ძალიან დიდი ძრავი აქვს, მაო, ძალიან დიდი ძრავი აქვს და აი ესეთ გზაზე ვერ გამოიყენებს ვერას დროს. სავარაუდოდ ამას 7-იანი კაროპკა აქვს, აი ძალიან დაცურავს. აი ცა, ხა ამას დამორჩილება უნდა. აიო, ილაპარაკე. ვაიმე, კინაღამ მეთქი, მეჯახება მეთქი და კინაღამ დავამტროვდი თავფეს კიდევაც. ჩამიშვით ბიჭო, დაბლა აღარ შემიძლია, გავხეხე მანქანა. გავგიჟდი ძმაო. გადი თიგე. ა ბიჭო, იმას თუ ვერ დავეჯახე, ამას რატო დავეჯახე, კაცო? მე კაი გავლა იყო მომეწონა. მოდი დაკა თქვენ რომ დაგიწელოთ ძუძუები, მოდი დაკაო. მანქანა არის, თემა არის ბიჭო, მაგრამ აი რა მომენტს ვერ ხვდები, იცი? აი რა დონეზე გაცურდება, აი მაგ მომენტს ვერ ხვდები რა, იმიტომ რომ ინერცია იმდენად დიდი აქვს და თან გასრო ადგავ ხო გიჟდება საერთოდ და ქვევით მინდა ერთი ჩავიდე რა, რომ ქვევით ნახო რა ხდება. ახერა დღეში არ გეხოწები ონლაინში ბიჭო, ისეთი ხმა არ აქვს. აი იმაზე რო გადიხარ რა, უბრალოდ ოფლაინის ვარიანტში რო გადიხარ, იქ ძალიან დიდი ხმა გლუშაკებს რა. აი მოვედი დაიშალე თქვენ. ბიჭო, არა, კარგი სილვია, კარგი რა. ჩემო, ერთი წუთი და დავაყენო აქ. რასა გავხარ ბიჭო, გაეცალეთ. რაღაცებს მეცკმუტავებიან ესენი არა. არა, ონლაინში ძმაო ხმა ნორმალურად არის მის. ონლაინში ხმა არის მის ნორმალურად. იმიტომ რომ აქ გლუშაკის ხმები უნდა იყოს. აი ხა გაჩვენებ ოფლაინში როგორი ისმის აი ამის ხმა რა. აი ხა გაჩვენებ ძმაო, აი რატო არ მიყვარს ონლაინში შესვლა რა. ბიჭო, რა ძალიან მაგარი არის, აი ამას უყურებთ, კამერა პროსტო დაბლა არ ჩამოდის. გლუშაკის ხმას უსმინე და მატორის ხმას. აი რა დღეში არის, ხო წარმოგიდგენია ბიჭო? ონლაინში ესეთი ხმა არა აქვს ძმაო. ერთ-ერთი ნახე რა დღეში არის ბიჭო. კაგიჟებული არის. გაატარენ. საღოლ ძმაო, კარგი ხარ. ყოველთვის BMW ყოველთვის ამართლებდა თავის იმას რა. აი ძალიან მაგარი არის ბიჭო. ცოტა ხანში დავითრევ free mode-ს, ანუ კამერის free mode-ს და
აი პატარა რაღაცა ფილმს შემოგთავაზებ, სავარაუდოდ აი ამ მანქანის შესრულებით რა. რა თქმა უნდა, ჩემი გამომწერებიც გაიჩიტებიან მან, აუცილებლად გაიჩიტებიან ჩემი გამომწერები, მათი აწყობილი მანქანები და იქნება პატარა ვიდეო. ოღონდ ეგ პროგრამა ჯერ უნდა ვიშოვო. ნახე რა დღეში არის, ბიჭო. ი პროსტა რა დღეში არის, აი როგორ შეიძლება რომ აი ხა ეს მანქანა არ მოგეწონოს რა. აი როგორ შეიძლება რომ ეს მანქანა არ დაგევასოს. აი ეს მანქანა როცა არ მოგწონს ხარ უბრალოდ ბროცალი. ბროცალი არის რა, ბროციანი რო ხარ და აი რო ვერაფასებ მანქანას რა. ასავოცით მიდის ბიჭო დრივჩი. აი რაღაკიდა, რაღაკიდა, გეყოთ 1300 ბაბალი ცხელი ხო უდევს. საკუთარი საბძელი მაქვს ბიჭო. საღო ძმაო, საღო. ესე იგი ბიჭებო, დღეს ამით დავამთავრებ, აი ესეთი მშვენიერი M4-ის ფონზე გემშვიდობებით ბიჭებო, შევხვდებით მომავალ ვიდეოში ან მომავალ სტრიმზე რა. მე კიდე აი ამ მანქანით ცოტა ხანი გავერთობ, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა რა. აი ძალიან მომეწონა. და შენ დამიწერე აუცილებლად, რა თქმა უნდა, შენი აზრი და თუ მოგეწონა ეს წერილი რა. დროებით მეგობრებო, არ დაგავიწყდეს თქვენი ლაიკის როგორ გითხრათ. შენ სამეფო ლაიკი დასცხე ძმაო რა, ყველანაირი გადამეტების გარეშე. და შენ თუ ახალი ხარ, დასცხე subscribe ძმაო. ესე იგი ბიჭებო, ჩაფსკი გემშვიდობებათ მომავალ ვიდეომდე.